Konstantine Gamsakhurdia sakhlobis Sokhumis dramaturgi teatri, misi istoria da samomavlo gegmebi, istoria des aris chveni dasqvniti blokis tema da chven gvestumra aghnishnuli teatris samkhvatro khelmzvaneli rejisori David Saqvarelidze. Kthkhovt David studiashi. Მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Вот მოგესალმებით. დავდანიცე რა თემას უფრო ფრთხილად გავშლით, მაგრამ მოგემზადა ძალიან საინტერესო სიუჟეტი სოხუმის თეატრზე, ჯერ ვიხილოთ სიუჟეტი და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. შავი ზღვის სანაპიროს მშვენება. ქალაქი ბაღი სოხუმი. სოხუმს შეემატა კიდევ ერთი მშვენება. დრამატული თეატრის ახალი შენობა. სოხუმის სახელმწიფო ქართულ თეატრს, რომელიც თავის ისტორიას 1895 წლიდან ითვლის, დიდი ისტორიული და შემოქმედებითი ტრადიციები აქვს. მის სცენაზე სახელგანთქმული მსახიობები და რეჟისორები მოღვაწეობდნენ. თეატრის რეპერტუარში მუდამ იყო ქართული და უცხოური კლასიკა. თეატრი ყოველთვის ცდილობდა თავისი დროის მნიშვნელოვანი პრობლემები სცენაზე წარმოეჩინა. სოხუმის ქართული თეატრი 1969 წლამდე ერთ ჭერქვეში აფხაზურ თეატრთან ერთად იმყოფებოდა. 1982 წლიდან კი ქართულ თეატრს დამოუკიდებელი შენობა გამოეყო და სოხუმის ქართულ თეატრს გამოჩენილი ქართველი მწერლის კონსტანტინე გამსახურდიას სახელი ეწოდა. თეატრის ინახედი დამშვენებულია შადრევნებიანი მოედი. შენობის კომპოზიციურ ცენტრს წარმოადგენს მთავარი შესასვლელი, რომელიც გაფორმებულია ქართული ჩუქურთმებიანი ლამაზი ვიტრაჟით. ორსართულიანი ქართული დარბაზის ფოიე. თეატრის მთავარი დარბაზი გათვალისწინებულია შვიდა სიმაყურებლისათვის. ყველაფერი მზადაა თეატრის გახსნისათვის. 8 დეკემბერს სოხუმელმა მშრომელებმა გულთბილი შეხვედრა მოუწყეს თეატრის ახალი შენობის გახსნაზე დასასწრებლად ჩვენი რესპუბლიკის ყველა კუთხიდან ჩამოსულ სტუმრებს. რუსთაველის თეატრის მთელი კოლექტივი სულითა და გულით ულოცავს აფხაზეთის მშრომელ ხალხს და მთელ საბჭოთა საზოგადოებრიობას სოხუმის თეატრის ახალი შენობის გახსნა. ქართული თეატრის პირველი სპექტაკლი ნოდარ დუმბაძის მარადისობის კანონი იყო. დამთმელი რეჟისორი კი გიზო ჟორდანია გახლდათ. მეოცე საუკუნის 90-იან წლებში ქართულ-აფხაზური კონფლიქტის შემდეგ თეატრი იძულებული იყო მშობლიური კუთხე დაეტოვებინა და თბილისში ბინა დაედო. კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის სოხუმის სახელმწიფო დრამატულ თეატრს საკუთარი შენობა არ გააჩნდა. სხვადასხვა დროს იგი წარმოდგენებს შოთა რუსთაველის, კოტე მარჯანიშვილის, სანდრო ახმეტელის, სამეფო უბნისა და თავისუფალ თეატრებში მართავდა. მიუხედავად ამისა, თეატრი აქტიურად მუშაობს. ახალ სპექტაკლებს დგამს, მართავს გასტროლებს და საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალებში მონაწილეობას იღებს. დაბრუნდით სტუდიაში და როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარი გახლავთ დავით საყვარელიძე, რეჟისორი და სოხუმის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. და ვაგრძელებთ სოხუმის თეატრის საუბარს, როგორც ვიცი, ახალი საოფისე და სარეპეტიციო ფართი გადმოგეცათ 24 წლის შემდეგ მისამართი მიენიჭა თეატრს და ასევე იგეგმება ახალი დარბაზის მოწყობაც. მოგვიყევით თუ შეიძლება ამ სიახლეებზე. მოკლედ ეს უკვე გავაცანდი ჩვენ მაყურებელს, რომ ესეთი სასიხარულო წელი დაიწყო ჩვენ ცხოვრებაში. გვაქვს ახლა უკვე ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი ადგილი, სადაც შეიძლება თავისუფლად ჩავიმუშაოთ და ჩვენი შემოქმედებითი, ასე ვთქვათ, ცხოვრება დავტვირთოთ მაქსიმალურად. ასევე ამ შენობაში ეს არის ერთი ძალიან ძველი შენობა, სადაც არის დარბაზი, ანუ შესაძლებლობა იმისა, რომ თეატრი გაკეთდეს. ალბათ 2 წელიწადში ჩვენ შეგვპირდა
კომპანია ქართულ საქველმოქმედო ფონდი, რომ ჩვენ რაღაცნაირად დაგვეხმარებიან და ერთ ადგილზე მოიყვის თავს 3-4 ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის ძალიან ცნობილი ასე ვთქვათ ორგანიზმი, ეს არის აფხაზეთის კაპელა, რომელიც არის მართლა ერთ-ერთი საუკეთესო კაპელა და ცნობილი მთელ სოფლიოში. ჩვენი თეატრი კონსტანტინე გამსახურდიას სახელობის თეატრი, ასევე სახელმწიფო ანსამბლი, რომელიც შედის საცეკვაო და ხალხური შემოქმედების, ესე იგი ძალიან კარგი ანსამბლი და კიდევ აფხაზეთის მოზარდმაყურებელთა თეატრი. ფაქტიურად ერთ შენობაში შეიძლება ვიხილოთ ესეთი კულტურული დიდი ცენტრი, რომელსაც ჩემ მე თუ დამიჯერებენ, არის დავარქმევდი სოხუმს, იმიტომ რომ როდესაც იკითხავს მაყურებელი სად მიდიხარ, სოხუმში იტყვის და ასე ვთქვათ, ესეთი კერა, კულტურული კერა, რომელიც აუცილებელია, იქნება შენარჩუნებული და რა ვიცი, ძალიან მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ბატონ ვახტანგ ყოლბაიას, ბატონ დიმა ჯაიანს დიდი მადლობა უთხრა მთელი დასის სახელით და არა მარტო დასის სახელით, არამედ ჩვენი მეგობრების სახელით. ჩვენ ბევრი მეგობარი ყავს თეატრები, რუსთაველის თეატრი, მარჯანიშვილის თეატრი, ახმეტელის თეატრი, თავისუფალი და გრიბოედოვის თეატრი, რომლებმაც შეიკედლა ეს ხალხი ამ 24 წლის განმავლობაში და ეხლა ვაწერთ დიდ მემორანდუმს ისე მარჯანიშვილის თეატრთან, ბატონ ლევან წულაძესთან და ეკა მაზმიშვილთან, იმისათვის რომ ჩვენი წლევანდელი სეზონი, ანუ ახმეტელის თეატრში აღარ იქნებით, აი ჩვენ ესეთი ჩვენი ოფისი არის მარჯანიშვილის თეატრის უზნაძის მხრიდან ძალიან ახლოს მარჯანიშვილის თეატრთან და გვინდა რომ განვაახლოთ ეს ურთიერთობა, რომელიც ჰქონდა აქამდე. არა მარტო მარჯანიშვილის თეატრთან, სხვადასხვა სივრცეებში მოგვიწევს ასე ვთქვათ, მაგრამ ეხლა ვაწერთ აი ესეთ მემორანდუმს, რისთვისაც მე მადლობა მინდა უთხრა ეკა მაზმიშვილს, კიდევ ერთხელ შემოგთავაზეს ესეთი ურთიერთთანამშრომლობა და რა ვიცი, უახლოეს პერიოდში დაიწყება ეს ინტენსიური ცხოვრება. კიდევ ორ რაღაცას დავამატებდი, იმიტომ რომ ჩვენ გავხდებით ალბათ რეგიონალური ფესტივალის წარმომადგენლობა თბილისში, იმიტომ რომ აქი გეგმება რეგიონალური თეატრი, იცით რომ ფოთში ტარდება და ძალიან კარგი ფესტივალია და ჩვენთან ასე ვთქვათ, ჩვენთან დაიდებს ბინას მოსამზადებელი სამუშაოები. ასევე მინდა ვთქვა, რომ ITI, ეს არის International Theatre Institute, ეს არის UNESCO-ს დაქვემდებარებაში მყოფი ინსტიტუტი, რომლის საქართველოს წარმომადგენლობაც ასევე ამ ოფისში დაიდებს ბინას, ასე რომ საერთაშორისო ესეთ ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციას დაიწყეთ ასე აქტიურად. მულტიფუნქციური ოფისი გეკნება. რაც ძალიან მისასალმებელი და კარგია. 93 წელს იძულებით დატოვა თეატრმა შენობა, მშობლიური მხარე და ბინა დაიდო თბილისში. Ну, ძალიან ცუდი, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რამდენ თეატრში იმყოფებოდა, მაგრამ იმ პრობლემებზე ვისაუბროთ და იმ პირობებზე, სადაც უწევდათ და როგორც უწევდათ მსახიობებს საერთოდ დას მუშაობა და რამდენი ხნის განმავლობაში რატომ ვერ გამოიყო ფართი თეატრს, რა პრობლემასთან მივდივართ. იცით რა არის, მე თქვი და კიდე თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ვერც ერთმა მთავრობამ ვერ მოახერხა, რომ ამ თეატრს ისთვის გამოეყო თუნდაც პატარა რაღაც ადგილი, სადაც მისამ თავიანთი საკუთარი მისამართი ექნებოდა. ანუ არ ვიცი ეს რატო მოხდა. არ მინდა ხა შორს წავიდე და პოლიტიკური მეებში გადავიჭრა, მაგრამ არ ვიცი ეს გულგრილობა, ეს ვერაფრის გადაწყვეტა, არაფრის გადაწყვეტის უნარი თუ რა, არ ვიცი რა დავარქვა. ისას კი ფიქრობს დასი, რომ ვაი თუ არავის გაღიზიანება არ უნდათ და უშათ რუსეთის იმისათვის, აი უკვე ჩვენი აზრები გასცდა ნორმალურ ასე ზღურებს, რომ ვერ გავიგეთ როგორ შეიძლებოდა, რომ ესეთ ყველაზე მნიშვნელოვან დღეს ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემას, დევნილობაში მყოფი ხელოვანების პრობლემა არ და პრიორიტეტად არასდროს ყოფილიყო ქვეყნისთვის. ეხლა არ არსებობს ქვეყანა, რომელიც დევნილობა ვერ ხედავთ რა ხდება სოფლიოში და დევნილები გამოაცხადა ტრამპმა, რომ დევნილებს არ ვიღებ და დაინგრა აირია სამყარო. დევნილების პრობლემა არის ერთ-ერთი უმთავრესი.
და გიყურებენ გამადიდებელი შუშის ქვეშ. როგორც მოეპყრობი შენს დევნილს, ისე აღიქვას და თუნდაც ის მხარე, რომელთანაც დაპირისპირებული ხარ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა. აქ ჩვენ რო ავახშენოთ ისინი რა ვიცი, სასწაულები გავაკეთოთ, მაინც ისე შეგხედავს მაყუ ჩვენი თქვათ აფხაზი ძმები, რომ როგორ მიხედეთ თქვენ იმ ხალხს, რომელიც ჩვენგან წავიდნენ. ანუ ეს ძალიან ესეთი ფაქიზი თემაა და აი როგორც იქნებ აი ამ თემას ესეთი შესანიშნავი გადაწყვეტა მოუძებნა ბატონო ვახტანგმა და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე დაფინანსების საკითხიც. აი ამ პირობებში როგორ უწევს დას მოღვაწეობა? ამ პირობებში ჯერჯერობით უახლოეს 6 თვე ჩვენ შენარჩუნებული გვაქვს ასე ვთქვათ იგივე მდგომარეობა. იმედი მაქვს და დაპირებაა რომ შემდეგი 6 თვეც ძალიან იგივე ნაირად გაგრძელდება. უბრალოდ მოხდა ისე რომ სახელმწიფომ შეამცირა ხარჯები, ამ ხარჯებში მოხდა ალბათ თეატრებიც, ეს იცით. ეს ჩვეულებრივი ესეთი სახელმწიფო დაკვეთაა, თუ შეიძლება ასე ითქვას. მე ამაში ვერაფერს ვერ ხედავ, ზანბეს კი არ მოეწონა ეს, მაგრამ ვერაფერს ვერ ხედავ ამაში ესეთ საგანგაშოს, იმიტომ რომ მართალი გითხრათ ცოტა სხვანაირად უყურებ ამ თემას, უბრალოდ სხვაგან წაგვიყვანს ახლა და კი ბატონო, მე მგონია რომ ძალიან ბევრს არასწორი ხარჯვით ნაწილში ძალიან ბევრი შეცდომები გვაქვს. ამაზე აუცილებლად ვისაუბროთ ჩვენ უკვე სხვა გადაცემაში. სამწუხაროდ დრო აღარ გვაქვს, მე კი მაყურებელს ვეტყვი რომ თეატრს აქვს ძალიან საინტერესო რეპერტუარი. პირადად მე 131 სეზონის გახსნას დავესწარი და ნახე თქვენი ავტორი, თქვენი სპექტაკლი მილიონერები და მინდა მადლობა გითხრათ როგორც თქვენ ასევე დას და ჩვენ კი შეგვიძლიათ დავასრულოთ გადაცემა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.